წარმოგიდგეთ 2021 წლის შემოდგომის სეზონზე ყველაზე ტრენდულ ფეხსაცმელებს. რეზინის ჩექმები იდეალურია ოქროს შემოდგომაზე. Წელს ყველაზე ტრენდულია მონოქრომატული, მასიური გარსის მქონე დიზაინი. Რა თქმა უნდა, რეზინის ჩექმის ერთ-ერთი უპირატესობა ის არის, რომ არ სრიალებს სფელ ტროტუარზე. მასიური ჯაჭვები შემოდგომის სეზონის მთავარი დეკორატიული ელემენტია. Дизайнерები განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობენ ჩექმებს ოქროსფერი ფერის ჯაჭვებით. Დასავლური სტილის გამორჩეული თვისებებია ფართო და დახრილი ქუსლი. Ის ოდნავ გადის კუთხით, რაც განსხვავდება სტანდარტისგან. Მეორე დეტალი კი არის წაგრძელებული. Სამხედრო სტილის ფეხსაცმელები მასიურ ძირზე. Ამ სეზონის მთავარი ტენდენციაა, რომლებიც წინა წელთან შედარებით წელს განახლებული ვარიაციით შემოვიდა. შავი ფერის შუზები და მაღალყელიანი ფეხსაცმელები ტოპ ტენდენციებშია და ყოველდღიური ლუქის შესაქმნელად იდეალური ვარიანტია. 90-იანების ეპოქაში დაბადებული ტრენდი, მინიატურული სამკუთხედი ფორმის ქუსლი კვლავ მოდაში დაბრუნდა. წინდისებური მაღალი ჩექმები. Ეს არის ყველაზე საანახაობრივი ფეხსაცმლის ტენდენცია 2021 წლის შემოდგომისთვის. ჩექმები, რომლებიც ფარავს მუხლებს და უსასრულოდ მაღლა ადის. ცხოველური პრინტები კი ამ სეზონის ყველა შტრიხში შეინიშნება. გამონაკლისი არც ფეხსაცმელია.